ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ოზურგეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი არჩილ თალაკვაძე ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებს შეხვდა. ჟურნალისტების შეკითხვები კანდიდატის სამომავლო გეგმებს, მიმდინარე პოლიტიკური მოვლენების შეფასებას, ოპონენტების მიერ გავრცელებულ ბრალდებებს, თვითმმართველობებს, რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების საკითხებსა და ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობას ეხებოდა. შეხვედრა არაოფიციალურ გარემოში ოზურგეთელი მხატვრის სახლში გაიმართა. განვიხილეთ ბევრი საჭირბოროტო საკითხი და შევეთანხმდით, რომ ამ ტიპის ურთიერთობა, კომუნიკაცია მომავალში გაგრძელდება და მიიღებს რეგულარულ ხასიათს. მე გავაკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ ჟურნალისტების უფლებები იყოს დაცული ჩვენს ქალაქში და ჩვენს მხარეში და ჩვენს მედია საშუალებებს პირველებს ჰქონდეთ ინფორმაცია იმ საკითხებზე და მოვლენებზე, რომელთანაც მე პირადად მექნება შეხება. დღეს საინტერესო შეხვედრა შედგა, იქედან გამომდინარე, რომ მედიას რაც კითხვებიც ქონდა, ყველა კითხვა დავსვით და მივიღეთ შესაბამისი პასუხები და იმედია, როდესაც კონკრეტულად ჩვენ გვექნება კონკრეტული შეკითხვები, დროულად და სწრაფ ვითარებაში გაგვცემს ბატონი არჩილ თალაკვაძე პასუხს.